გამარჯობა, ბატონი თამას იმნაიშვილი გახლავთ დღეს ჩვენთან ერთად, სამხედრო დაზვერვის თადარიგის ოფიცერი, პოლკოვნიკი, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და ცხადია, მინდა გთხოვოთ, რომ ვისაუბროთ, გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრება შავი ზღვის რეგიონთან დაკავშირებით, მის უსაფრთხოებაზე, განსაკუთრებით მას შემდეგ, როდესაც ასადის რეჟიმი და თვითონ ასადი გაიქცა მოსკოვში. ამითი იცვლება თუ არა რაიმე სახის უსაფრთხოების პარადიგმა შავ ზღვასთან მიმართებაში. მოგესალმებით, გიორგი, მოგესალმები ყველა მსმენელს, რომელიც ვისმენს და გვიყურებს. რა შემიძლია ამასთან დაკავშირებით თქვა? შავი ზღვის უსაფრთხოება თქვენ გვახსოვს ერთ კიდევ 1994 წელს, როდესაც პირველად საქართველოს PFP-ის პროგრამით და უკავშირდა ნატოს, ეს იყო 1994 წელი პირველად, რო იცოდეთ, იქიდან მოყოლებული ეს PFP ეს არის პარტნიორობა მშვიდობის პროგრამა. ხო, პარტნიორობა მშვიდობისათვის, იქიდან მოყოლებული ყოველთვის საქართველოსა და ატლანტიკურ ალიანსს შორის ურთიერთობაში ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი ეს იყო შავი ზღვის უსაფრთხოება. და ეს გამომდინარეობდა იქიდან, რომ დასავლეთის, ამერიკული გეოპოლიტიკური დოქტრინაში შავი ზღვა როგორც პერსპექტივაში ალიანსის და კოლექტიური დასავლეთის შიდა წყლები, ესეთი პროექტი არსებობს და დღემდე იბრძვის და დღემდე მიმდინარეობს ამისათვის, ასე ვთქვათ, ძალისხმევა დასავლეთის მხრიდან. სირიაში ტარტუსის პორტისა და ხმეიმის ავიაბაზის დაკარგვის შემდეგ სრულიად ახალ ეტაპზე გადავიდა ეგ საკითხი და სრულიად ახალი კონტურები მიიღო შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხმა. დავიწყოთ იქიდან, რომ ტარტუსის პორტი ეს იყო, ასე ვთქვათ, შუამავალი შუა რგოლი, შავი ზღვა, ტარტუსი, ხმელთაშუა ზღვა და მერე გადიოდი ოკეანეში უკვე და იქიდან საიდანაც და როგორც შეიძლებოდა დაკავშირებოდა რუსეთის სხვადასხვა უდიდეს პორტებს, გინდა ყინულოვანი ოკეანის მხრიდან, გინდა წლიანად ესეთი წრედა ერთხა და აგერ მოსულიყო ვლადივოსტოკში და ასე შემდგომ და ეს იყო, ასე ვთქვათ, შუა რგოლები, გადამტვირთავი რგოლები, აფრიკაში ქონდა აქვს რუსეთს ესეთი სპილოზვლის ნაპირი, სადაც გახსოვთ თქვენ ეგეთი ქვეყანა იცით. იქაც საკუთარი ისა პორტი აქვს რუსეთს და ეს ხდებოდა ასეთნაირად. ეხლა ნახე რა მოხდა. სირიის პორტი უკვე დაიბომბა, ეს ისრაელის ავიაციამ დაბომბა, იქ არაფერი აღარ არის უკვე. ანუ იქ გემები ვეღარ დადგება, განადგურდა მთლიანად, ეს რაღაც 3 დღის საკითხია. ხმეიმის ავიაბაზა პრაქტიკულად გასულია იქიდან, თვითონ აჯანყებულებმაც, ასადის ოპოზიციამ და ისრაელმაც მისცა საშუალება, რომ იქიდან გასულიყვნენ. რუსული სამხედრო ბაზა გასულიყო და ხმეიმის პრაქტიკულად მთელი ავიაბაზა თითქმის განადგურებულია. ყირიმის საკითხი რატო იყო რუსეთისთვის ასე ვთქვათ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი თავიდან? იმიტომ რომ ყირიმი, სევასტოპოლი ეს არის რუსეთისთვის შავი ზღვის ფლოტის ასე ვთქვათ მთავარი შემნახველი საკანი, მოდი ესე დავარქვათ. თავარი ბაზა. თავარი ბაზა, საიდანაც ის მთლიანად აკონტროლებდა შავ ზღვას და შავი ზღვის კონტროლთან გამომდინარე, ის აკონტროლებდა რუმინეთს, ბულგარეთს და ასე შემდგომ, ანუ ნატოს, ევროპის ამ აღმოსავლეთ ნაწილს. კავშირში ბმაში იყო ესეთი რაღაცა: ტარტუსი, სევასტოპოლი და სომხეთის გიუმრის ბაზა. ეს სამკუთხედი, სადაც სამივე ადგარ ეს იყო ესეთი სარადარო სისტემები განლაგებული, სატელიტთან დაკავშირებული კავშირგამბულობის სისტემები, რადიოგადაჭერის სისტემები,
რომელიც საშუალებას ძლეოდა აი ეს სამკუთხედი კონტროლი ქონოდათ, საკუთარი კონტროლი ქონოდათ. აქეთ ახლო აღმოსავლეთზე ავღანეთის ბელუჯისტანის ჩათვლით, წარმოიდგინეთ რამ ხელაზე წვდებოდა ეს ყველაფერი. ეს არის ირანისა და ავღანეთის საზღვარი, მან ბელუჯები ცხოვრობენ, ეს ბელუჯისტანია, ასე ვთქვათ, ქვეყანა ბელუჯისტანი. ისინი აკონტროლებდნენ სამხრეთ კავკასიას, მთლიანად გასაგებია, აკონტროლებდნენ ჩრდილოეთ აფრიკას და აკონტროლებდნენ ხმელთაშუა ზღვის საზღვაო ქვეყნებს. ეს არის ესპანეთი, საფრანგეთი, პორტუგალიამდეც მიდიოდა და საბერძნეთი და იტალია და ასე შემდეგ. სულ ადრე საბჭოთა პერიოდში და 95 წლამდე, ასე ვთქვათ, სერბეთი იყო თავარი საყრდენი რუსებისა ადრიატიკის ზღვაში, რაც მერე ტარტუსში გადაიზარდა. მანამდე ეს იყო თავარი წერტილი, რომელთაც აკონტროლებდა. ყირიმმა დაკარგა ეხა ტარტუსის საშუალებით, ტარტუსის დაკარგვით და იკარგა ყირიმი. თავიდან ბოლომდე თავისი დანიშნულებით. ეხლა ნახე რატო. ის საზღვაო უპირატესობა, რომელიც ჰქონდა რუსეთს, პრაქტიკულად აღარა. დაწყებული კრეისერი მოსკოვიდან, რომელიც ჩაიძირა ის 29 ერთეული წყალზედა და წყალქვეშა საზღვაო ხომალდი, რომელიც აღარ არსებობს დღეს. ტარტუში არსებული იმ 27 ერთეული ხომალდიდან ვერცერთი ვერ შემოვა შავ ზღვაში. მონტროს კომისიის ხელშეკრულების თანახმად მას თურქეთს აქვს უფლება არ შემოუშვას და უთხრა ვარი, მე არ შემოუშვებ შენ სამხედრო გემებს და ეს თურქეთის ექსკლუზიური უფლება არის. იძულებული გახდა რომ წასულიყო. გიუმრი პრაქტიკულად დაკარგა. აი როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს ინჯერლიკის ბაზა თითქმის დაკარგული თურქეთში. თუმცა პერსპექტივა რომ ისევ აღდგეს. თუმცა თურქეთი ნატოს წევრია და გიუმრი, ანუ სომხეთი სხვა პოლიტიკურ თამაშს თამაშობს უკვე. ხო, არა, ხო, სომხეთი რა, ოდეკაბეს წევრი იყო და გიუმრი იყო ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, სამკუთხედის ერთ-ერთი წერტილი იყო, ასე ვთქვათ, წიბო იყო. მაგრამ როგორც ამერიკელებმა თავისი მნიშვნელობით ინჯერლიკი, არის, მაგრამ თითქმის დაკარგეს. გიუმრი დაკარგა, როდესაც ყარაბახის ომი მოხდა, აზერბაიჯანის მხარე დაიკავა, მისთვის ჩათვალა, რომ აზერბაიჯანი უფრო მნიშვნელოვანია და სომხეთი, ასე ვთქვათ, მიატოვა საკუთარი ყველაზე სტრატეგიული თანამშრომლობის ქვეყანა, რომელსაც უმაღლესი დონის ჩარჩო ხელშეკრულებაა გაფორმებული მასთან, იარაღისა და ჯარის დახმარების, ასე ვთქვათ, ჩასმით. გიუმრი პრაქტიკულად დაკარგა და ეს სამკუთხედი მოიშალა. დღეს ყირიმს თავისი არსით უკვე დატვირთვა აღარ აქვს. დავიწყოთ იქიდან, რომ აი ეს პროექტი, რასაც ქვია შავი ზღვის შიდა წყლებად გადაქცევა, საქართველოს გარეშე პროექტი არის დაუსრულებელი. რატო? რუსეთს რაც კი აქვს დღეს შენარჩუნებული, ასე ვთქვათ, ფლოტი თუ ხომალდსაწინ, ანუ საწყლოსნო სამხედრო ერთეულების წინააღმდეგ საშუალებები, მას შეუძლია თუ წაიღო საქართველო, შეუძლია დააყენოს აქა და ეს პროექტი აღარ იქნება დამთავრებული და ეფექტური. რადგან თავარი აქ რა ინდოჩინეთის ნახევარკუნძულსა და ევროპის კავშირს შორის წლიური ტვირთბრუნვა წარმოადგენს $1,750 მილიარდს. აქედან ზოგი არის საჰაერო გადაზიდვები, ზოგი არის საზღვაო გადაწყვეტილი, 60% ხმელთაშუა ზღვისა, 65% სახმელეთო გადაზიდვებისა, რომელიც მოდიოდა რუსეთში. სადღაც 20% მოდიოდა სახმელეთო გადაზიდვების, მოდიოდა სამხრეთ კავკასიის კორიდორზე. და დაახლოებით 15% მოდიოდა ეს არის არაბული სამყარო, რომელიც ერთდებოდა მერე თურქეთთან. იმ 65%-ის დაკარგვა გამოიწვია ის, რომ ტვირთი უნდა გადმოვიდეს სამხრეთ კავკასიას. ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, ვერ აითვისებს ბოლომდე, უბრალოდ არ ყოფნის ინფრასტრუქტურა სიდიდე, რომ ის 65% საქართველოს აითვისოს და თუნდაც არაბულ სამყაროზე გატარებულმა, ტვირთებმა აითვისოს ეს ყველაფერი.
მაგრამ თუ საქართველოს საზღვაო ნაპირი წავიდა ისევ რუსების ხელში, მაშინ ეს სამხრეთ კორიდორი არის გადაკეტილი და ისევ რუსებთან მოუწევს საუბარი, ისევ რუსების კარნახით იქნება შესაძლებელი აი სატრანსპორტო კორიდორი თუ აი სამხრეთის კორიდორი, რასაც ქვია, ეს არის გაზი, ეს არის ნავთობი, ნახშირწყლები, ეს არის სახმელეთო გადაზიდები, ტვირთები და ასე შემდგომ, ისევ რუსები იქნებიან ამის მაკონტროლებლები და აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ ეს პროექტი არ დამთავრდება, სანამ საქართველოს საკითხი არ იქნება გადაწყვეტილი. რუსეთი უნდა ჩარჩეს ნოვოროსიისკის და სევასტოპოლის ამარა, და აქეთ ვერ წამოვა ვერაფრით და ამაში ერთ-ერთი უმთავრესი როლი დაეკისრება ამის შემდგომ უკვე ეს არის ანაკლიის პორტი, რომელსაც გაცილებით მეტი სამხედრო პოლიტიკური დატვირთვა თუ აქვს, ვიდრე ეკონომიკური დატვირთვა. იმიტომ რომ შავ ზღვაზე არსებობს ორი წერტილი, ეს არის ერთი რუმინეთი, ბურგასი და მეორე პერსპექტივაში ანაკლია, სადაც შესაძლებელია ღრმაწყლოვანი პორტის გაკეთება. მეტი შავ ზღვაში ასეთი ადგილი არ არის და ვერც იქნება. ეს ორივე როდესაც ანაკლიის პორტი აშენდება და ყველა ვარიანტში აშენდება ანაკლიის პორტი, ეს იქნება ბმა ერთმანეთში, რომელიც საბოლოოდ დაამთავრებს შავი ზღვის შიდა წყლებად გადაქცევას. საქართველოს გარეშე თუ დასავლეთის უსაფრთხოების ხოლგის ქვეშ არ არის, ეს პროექტი ვერ განხორციელდება ვერანაირად. ჩვენ რო უყურებთ თითქოს ეს შიდა ამბებია, ეს არქევნები, შიდა ამბებია და რაღაც ისეთი ლოკალური, სუბრეგიონალური საკითხები შეიძლება წარმოვიდგინოთ, არა ნამდვილად ასე არ არის. ძალიან პატარა რგოლია, მაგრამ უმნიშვნელოვანესი რგოლია გლობალური პოლიტიკისა. ტერიტორია, გეოგრაფიული ადგილმდებარეობა, სადაც განფენილია საქართველოს სახელმწიფო. ეს არის სწორი განმარტება. იმიტომ რომ უპირველესი ინტერესი გლობალური თამაშებისა, გლობალური პროექტების არის ტერიტორია და შემდგომ არის სახელმწიფო, მთავრობა, საზოგადოება, ეკონომიკა და ასე შემდგომ, ასე 6-7 ასე თქვათ საფეხურია. და მე მინდა ძალიან ხაზგასმით ყურადღებით მომისმინოთ და თქვა ერთი რამ. ის რაც ეხლა აგერ ტრამპმა თქვა, რომელმაც იმას ქნა რა ქვია, გაიმარჯვა და 21-ში შევა ოვალურ სახლში. ის რაც იანვრის 21-ში თქვა სი ძინპინმა პარლამენტის წინაშე თავის ყოველწლიურ საპრეზიდენტო სიტყვაში, რომ ორადორი სახელმწიფო წყვეტს გლობალურად დედამიწის ბედს მომავალში, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები და ეს არის ჩინეთი, მათ აქვს საკუთარი თამაშის წესები. ამერიკის შეერთებული შტატები არ უვარდება ტრადიციულად ჩინური გავლენის ტერიტორიებზე და ჩინეთს და არ ედავება, რომ ეს ჩემი უნდა იყოს. ისევე საქართველოში გათვლა რო იყო, რომ აქ ჩინეთ შემოუშვეს, ასე არ ხდება. ჩინეთს არ უღის არანაირად, იმდენად დიდი საკითხებია გადასაწყვეტი. აქ ტრადიციულად 30 წელიწადზე მეტია არის ამერიკული და ევროპული, ანუ კოლექტიური დასავლეთის გავლენა, ინფრასტრუქტურა, არქიტექტურა შექმნილი თავიდან ბოლომდე მოვიდეს და უთხრას ამერიკაში რა ეხლა წადი შენ აქედან, ეს ყველაფერი ჩემია. ის ჩინური პროექტი ერთი გზა, ერთი სარტყელი, ხო, დაწყებულია 3 წელიწადზე მეტი არა. 30 წელიწადზე მეტი ამერიკელები აქ არიან. აქედან გამომდინარე ეს გათვლა იმაზე, რომ იქ ჩინელები შემოვლენ და ჩაანაცვლებენ ამერიკას, ეგ არის წყვილი. ეს არის ალგორითმი, რომელიც მუშაობს ყოველთვის. ამას ვამბობ, რომ ტარტუსის დაკარგვა აქამდე მიგვიყვანა და ლოგიკური გაგრძელება ალგორითმი არის ეს. თუ ვინმე იტყვის, რომ შენ მასე გგონია, ეს არა, მე არ მგონია. ეს არის ის ალგორითმი, რომლითაც მუშაობს როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ისე ჩინეთი. კეთილი, დიდი ამიტომ მადლობა. რუსთაველის პროტესტის და ბათუმის და ქუთაისის და ქართული პროტესტის საკითხი, რომელიც საერთოდ უნიკალურია, პირველად ხდება საქართველოში ესეთი პროტესტი, როდესაც სამოქალაქო საზოგადოება, ანუ სოციალური ჯგუფები, ყველა აბსოლუტურად არავინ აღარ დარჩა სოციალური ჯგუფებიდან, რომელიც არ გამოსულიყვნენ, აი ეს საკითხი
ყველა ვარიანტი გადაწყდება დასავლური ღირებულებების გამარჯვებით. კეთილი, დღეს დიდი მადლობა რუსთაველზე ბატონ არის? თამას. ხო, დიდი მადლობა. დიდი მადლობა.